მოგძებთ, 9 შვილი და 1 შვილიშვილი ანა ნოთაბეგაშვილი სიუჟეტიდან გავიცნოთ თურმანიძეების მრავალშვილიანი ოჯახი ერთობლივად აშენებული სახლი და ოჯახის ყველა წევრის ჩართულობით შექმნილი მეურნეობა ქალაქარით. ნახოთ სიუჟეტი. მე და ჩემმა მეუღლემ ერთმანეთი 30 წლის წინ გავიცანით. ვსწავლობდით ერთ ჯგუფში. დღეს უკვე 48 წლის ვარ და 48 წლის ასაკში მყავს 9 შვილი და 1 შვილიშვილი და მეორე შვილიშვილს ველოდებით უკვე. მოკლედ ისე უნდა გავნაწილდეთ როგორც თანაბრად, ხო, რომ როგორც ვიყავთ ხოლმე. მე შენ და მათიან ანდრია ამას. აი ჩვენ 4-ი და ეს ამნა. ანდრია და იული. ყველაზე უფროსი მყავს ანა, 26 წლის. მერე მოდის ლუკა, მართა, იოანე, ლაზარე, თევდორე, მათე, ანდრია და სიდონია, ყველაზე პატარა 5 წლის, რომელიც ჩემი პრინცესა არის. ერთხელ სიდონია გაგვაბრაზა და დედა მოთხრა, რომ ძო, მე შენი დედა აღარ ვიქნები, ესე თუ მოიქცევიო და მე რა მე მეორე დედაც მყავსო ანაზე თავის უფროს დაზე თქვა მეორე დედაც სამყავსო არ შემეკვნება პრობლემაო პატარა სახლი გვაქვს და უკვე მეოთხე ზაფხულია ჩვენ სახლში ჩამოვდივართ აქ ოჯახში ესე გვაქვს განაწილებული საქმეები ბოსტანი ჩემი სფეროა ასე ვთქვათ ლაზარეს თავისი მეცხოველეობა მეფრინველეობა აქვს ძალიან უყვარს და მოწონს ეს საქმე. მართალია, ყველას თავისი საქმე გვაქვს, მაგრამ ერთმანეთსაც ძალიან ვეხმარებით. ბავშვები ძალიან მეხმარებიან ბოსტანში. მარტო ნამდვილად ვერ გაუმკლავდებოდი, რო არა ბავშვები. ზოგადად ცხოველები ძალიან მიყვარს, მაგრამ განსაკუთრებით ის პატარა ცხოველები მიყვარს და ის შემოებას მგვრის მათი მოვლა. მე სამე ზაფხულია, ეს სამოყვალო დონეზე მყავს ქათმები, კურთხლები და ხანახან იხვების მომყავს ხოლმე და ყველაფერს ესე ჩემი ხელით ვაკეთებ და ვცდილობ, რომ გავაფერთაო უფრო ძნელია. ძიბა, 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 ძიბა. ლიტონის სიტყვები არ არის. ნამდვილად ძალიან დიდი ბედნიერება, როდესაც ამდენი შვილი გყავს. თვითოეულ ბავშვს ისეთი სიხარული შემოაქვს ოჯახში. რო ამას არაფერი შეედრება. აბა. აი ეს ბედნიერება რაც მოაქვს ბევრი შვილის სკოლას, წონის ყველანაირ სირთულეს. ჩვენი პატარა ეფემია ყველაზე უმცროს შვილზე 4 წლით პატარაა. ის ბუნებრივად მოხდა ეს გადასვლა შვილიდან შვილიშვილზე, რომ კარგახანი ვერ აღვიქვამდი რა არის ეს ბებიობა. მეგონა რომ ესეც ჩემი შვილი იყო. მაგრამ მე რაც ნელა-ნელა დრო გავიდა და ბებია რო დამიძახა ხო საერთოდ. ერთმანეთისთვის რო ზრუნავენ და დიდი სიყვარული აქვს, ამაზე მეტი გასახარი მშობლისთვის არის. ხედავ რომ ერთმანეთის გვერდში როგორ უდგანან ეს დაძმა, მშობლას მეტი რა უნდა მის. ერთმანეთთან ყველა მეგობრობს განურჩევლად ასაკისა. ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, ძალიან სასიხარულო მომენტია, როცა უყურებ ამას. ხო, მე ხარ გავარტყი? პატარა და რომ ყავს, იმას სხვა თამაშებს ვეთამაშები ხოლმე, ასე ვთქვათ, უფრო რომ გავართო, ვიდრე მე გავერთო, იმას უფრო ვართობ ხოლმე. აი ესე ხა სამაგიო თამაშებს რო თამაშობთ ხოლმე ყველა ერთად, პატარებიც იღებენ მონაწილეობას და ესე ვერთობით ხოლმე, რა ვიცი. აი 48 წლის გადმოსახედიდან ჩემ ცხოვრებას თვას რომ გადავავლებ, ნამდვილად ვთვლი რომ ვარ უბედნიერესი ადამიანი და თავიდან რომ შეიძლებოდეს ცხოვრების გავლა, გავივლით ისევ ზაზასთან ერთად და ისევ ამდენი შვილით. თავარია განწყობა რა და დაუზარელი შრომა და
ლაგდება თავის ყველაფერი ცხოვრებაში რა. Yeah.